ეს არის საიდსკროლერის საწყობის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 12. ამ ვიდეო გაკვეთილში დავაწყებინოთ ჩვენ მოწინააღმდეგეს მოძრაობა აქეთ-იქით. ეს რო გავაკეთოთ, პირველი რიგში უნდა დავაწყებინოთ ამ ენემის მოძრაობა ერთ მიმართულებით, ხოლო შემდეგ ისეთი რაღაც ფუნქციონირება უნდა მივანიჭოთ, რომ რაღაც ადგილამდე რომ მივა შემოტრიალდეს და საპირისპირო მხარესაც კონკრეტულ წერტილამდე რომ მივა კიდევ აქეთ შემოტრიალდეს. და აქეთ-იქით ივლის იქამდე სანამ პერსონაჟი არ მოკლავს მას. ან მე როგორ მოვალ შეგვიძლია დავამატოთ პერსონაჟი თუ დაინახავს, შეუტიოს და ასე შემდეგ. პირველ რიგში გავხსნათ enemy controller-ი, enemy controller და პერსონაჟის მოძრაობა უკვე ვიცით როგორ ხდება, გადავიდეთ ჩვენ character controller-ზე, როდესაც ჰორიზონტალურ ღილაკებს ვაჭერთ მარჯვნივ ან მარცხნივ, აი აქ პერსონაჟს ემატება velocity, პერსონაჟის rigid body-ს შეგვიძლია დავაკოპიროთ. წავიღოთ enemy controller-ში და შევქნათ update მეთოდი, რომ ყოველ frame-ზე მოემატოს ეს velocity. დავწერთ update tab. აქ დაგჭირდება რომ შევქნათ RB და რაიმე ტიპის ცვლადი, რომელიც შეინახავს ჩვენ სისწრაფეს. პირველ რიგში აღვნიშნოთ რა არის RB. ეს არის rigid body 2D, დავარქოთ RB. და შემდეგ შევქნათ ცვლადი, რომელიც იქნება move speed, რომელიც იქნება float ტიპის, იყოს ეს serialized field-ი. Float. Move speed, ინტერეს 5F. მოიპუტი არ გჭირდება. გვაქვს ახლა move speed-ი, რომელიც იქნება 5F-ი. ეხლა თუ ჩავრთავთ თამაშს, არაფერი არ მოხდება, რადგან rigid body არ გვაქვს აღნიშნული ჩვენ კოდში რა არის. ამიტომ შევქნათ start მეთოდი. Start tab-ი. და მივუთითოთ RB უდრის get component rigid body 2D. ჩხილები დახურვა. ეხლა წესი დამკვიდრდება, უნდა იმუშაოს ამ უკეთესოდ. და ეხლა თუ ჩავხდებ თამაშს, პერსონაჟი დაიწყებს სიარულს, მაგრამ ძალიან სწრაფია. მუსპიდი ჩამოძიეთ 5-დან 2-ზე, რომ ძალიან სწრაფად არ მოძრაობდეს. ამის შემდეგ დაგვჭირდება, რომ მივუთითოთ რაიმენაირი პოზიციები, მაგალითად წერტილები, სადამ დეს ეს პერსონ ეს ენემი როდესაც მივა შემოტრიალდეს და საპირისპირო მხარეს წავიდეს. ამის თუ შევქნათ create empty game object-ი. დავარქვათ ნებისმიერ რამ enemy movement pattern-ს მაგალითისთვის. შევქნათ ამაზე კიდევ ერთი game object-ი ამის დაქვემდებარებაში. დროებით იყოს 0.1. 0.1. და 0.2. 0.1 W-ით ჩამოვიტანოთ ტაბლა. და 0.2-ით იგივენაირად. მაგრამ რადგან ვერ ხედავთ, ავირჩიოთ აქედან აიკონი რაიმე, პოინტერზეც. და ახლა გვაქვს ორი წერტილი, რომელიც გვინდა რომ დავარეგულიროთ ისე, რომ პერსონაჟი როდესაც ახლო მივან შეეხება, მოტრიალდეს საპირისპირო მხარეს წავიდეს. ამიტომ ამოუკეცოთ enemy controller-ი. აქ დაგჭირდება ეს ორივე წერტილი. public game object point 1 public object point 2. rigid body უკვე გვაქვს. ამის შემდეგ გვჭირდება transform-ი, რომელიც იქნება current point-ი, ანუ current point-ის პოზიცია. დავწეროთ transform current point. ეხლა ამოვნიშნოთ current point-ი, მიუთითოთ რა არის სინამდვილეში current point. current point, current point უდრის point 2 წერტილ ტრანსფორმ. ანუ ჩვენი current point-ი არის point 2-ის პოზიცია. ჩამოვიდეთ ახლა update-ში და შევქნათ if statement-ი, if current point point 2 წერტილ ტრანსფორმ. ანუ თუ current point უდრის point 2-ის transform-ს, რომელიც მართლა უდრის, რადგან მასე დავაყენეთ, მაშინ ჩაერთვება თავიდანვე ჩვენი velocity-ის კოდი, რომელიც უბრალოდ დააწყებინებს პერსონაჟის მარჯვნივ სიარულს. სხვა შემთხვევაში იგივენაირად აიწყებს სიარულს, მაგრამ ამ შემთხვევაში move speed-ი იქნება მინუსში,
anu stabilizăm mimartulăvitii mozdravs. Am conțara pustarul obunăvit. Rodis motrialdes personaje, current pointi rodis jeițolos, point oris transformidan, point ertis transformze. Am idom șeplat ahalip statemente. Vector 2. Și am văzut vector ori, certele distance. Și lepși. Transform.position. Position. Rodisat holo transform.position. Sunt uite, te gimnast nici n-au Im game objectis poziția zeu la parocopt. Romel game objectis cu acu scripti. Anu am șimt hoași enemy ze. Enemy controlleri. Razisaris mi-a grebul. Și zime. Current point. Certele position. Da, v-am mulțumit. Am ori game objectis șoris. Tu naglebia, da șoreva, nu vrem tali hut, epse. Da am asta neștat. Current point. Tu udris. Point. Oris. Transforms. Mogul tam coi tu eu da vitrom. Tu ceni enemis poziția. Nu te hutze naglebia. Current point poziția stan. Da tu current point iaris. Point oris poziția. Maxim Tchoshi, Rodesat, ceni personaje Miuahlo deva. Point oris certils, unde ga ieșu se scodi. Romel și subrol ce ucult, current points, point bidan, point ace transforms. Current point, udris, point erti, certile, transform. Te give us what it duplicate token, am cod, ubrol ucult, point ert, tak ucult, point ors. Rusa pirispirus, mohtes. Ეხლა ამასთან ერთად დაგვჭირდება რომ პერსონაჟი შემოვადრიალოთ, მაგრამ ჯერ წესით უნდა იმუშაოს მოძრაობის კოდმა. ამოვკეცოთ, თუ რამე პრობლემა არ იყო და წერტილებს დავამაგრებთ კოდს ჩვეულებრივ, უნდა იმუშაოს ყველაფერმა. Მომდიშნოთ ჩვენი მოწინააღმდეგე, ჩამოვიდეთ ტაბლა. აქ აქვს პოინტ 1 და პოინტ 2, პოინტ 1 ჩავაგდოთ აქ, პოინტ 2 ჩავაგდოთ აი აქ. Და ეხლა თუ ჩავართავთ, წესით უნდა იმუშაოს ჩვენმა კოდმა შემოვადრიალების გარეშე. Dar როგორც ხედავთ, პერსონაჟი ერთ წერტილზე რომ მიდის, საპირისპირო მიმართულებით მიდის. Და ხოლო მეორე წერტილს რომ ეხება თითქმის, კიდევ ერთხელ საპირისპირო მიმართულებით იწყებს ცვლას. Ეხლა ის გადაგვრჩენია, პერსონაჟი შემოვადრიალოთ, ფლიპი გავუკეთოთ, მაგის მეთოდი ერთხელ უკვე ახსენით, როგორ ვაკეთებთ. Character controller-ში გვაქვს flip მეთოდი და flip მეთოდში მსგავსად ვაკეთებთ, მაგრამ შეგვიძლია ცოტა სხვანაირადაც გავაკეთოთ ეს. ახლიდან დავწეროთ, ჩამოვიდეთ update-ის ტაბლა. Და ქილის მაღლა, აქ შევქნათ ახალი მეთოდი. Flip. Და ეს დავარეგულებთ local scale-ით. Შეგვიძლია დავწეროთ vector 3. Ნებისმიერი სახელი შეგვიძლია მას დავარქვათ. Მაგალითად vector 3 facing. Udris, transfer.localscale, local scale, rații mai salne și am să ceni personaje. Am dgomare obi și rogurți ca moi hureva, ima sudris ceni vector summit facing. Da am dros, rogi să tamas ca moi za hept, esuna șeit solos, sapiri spirul mi-ar tulebit, horizontal durat. Cel mai undiș not. Facing dot x, am horizontal durat, rogurți x iaris. Esunda ca am raulot, cel mai udris, facing x გამრავლებული minus 1. Tu pozitivul rizcuia, ai simas nici n-au strom. Sprite-i rogurțaris. Ise gox, anu, tu marginul ar ceva treiale buli, ceni, enemy. Marginul ar ceva ceva treiale buli. Holo tu negativul rizcuia, i s-a prisminul martului ceva treiale deva. Negativul rizcuia, anu, minus 1, da minus 1 ga omrol, pozitivul ga hteva, holo tu pozitivul ia erti, da minus 1 ga omrol, da ga hteva, i s negativul. Da e tehtirul mi-i gosam pola ferma, da oțelor, transform tot local scale. Local scale udris ceni vector 3 ra ce ukmenit facing da eha ceni flip metodz tu gamoizakhebt qoveli gamoizakhebisas persona shemoatrialebs da pirlo jerze ro gamoizakhot es dagjirdeba rotsa sheutsvlit current points sheguzle makamdets ki gamoizakhot flipi and rodesat personaji daiqebs sapirispiro martulebit svlas tamno shemoatriales აკაც იგივე ჩავწეროთ. ეს ეხლა ყველაფერმა გამართულად უნდა იმუშაოს, ამოვკეცოთ. Და როგორც ხედავთ, როგორც კი
კუთხესთანავე პერსონ ენემი დაიწყებს მოტრიალებას და საპირისპირო მმართველობის ცვლას. შეგვიძლია დავაკვირდეთ. Solosaris. Da, tu știi ce offset este regulile, vas rog să înainte, dacă tomi se enemy agar ce anda saer tot, avem ce main camera. Da, Y offset și s-a dat 0 sta 0 gir, da, mi se merge cu regulile, trebuie să mușeam. Noli s-a dat tabla, mi tom RTV s-a dat. Ești sucoi arăușe, se mi-a dorit bolom de rohteva, platforma kide o chance. Anu, personajul meu, zgamul, ce te bine, nu se iau, te gemi. Mă duc, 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 mă du